ეს ბაიკერები თბილისიდან ბათუმში ფესტივალზე მიდიან. ზესტაფონში ყავის დასალევად შეჭერდნენ. ავარო იყიდება მარტო ეგუცი და მაგარი ხატაპური როა. და ჩერდები ხოლმე რომ ჭამო. ბოლო წლები აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოს დამაკავშირებელი ეს ქალაქი თავის ყავის კაფეებით თითქმის ყველა მგზავრის გაჩერების ადგილია. აქ ხოვრობს კი გაქცევაზე უჭირავთ თვალი. სამუშაოს შოვნა ინდუსტრიულ ქალაქში ძალიან ჭირს. მე დიდი ხანია წასული ვარ, მე ხა ჩამოვედი და აი ეგერები უყურე. ამოხდება რა ის მომარა, როგორი იქნება. ყველა თბილისში გარდის, ყველაზე ბათუმში როგორი საზღვარგარეთ მიდის. დამოკიდებულია ხალხი მეცხოველეობაზე და ყველზე და ამით იწეს თავზა. გაზარი, ფერო და აი ეს ქუჩა და ეს არის მეტი რა ვიცი, მეტი არაფერია. სკოლის დამთავრების შემდეგ გიორგი ამ კაფეში დასაქმდა და დილიდან გვიანობამდე შაურმას ახვევს. ესაა მისი საქმეც და გასართობიც. ზესტაფონში ახალგაზრდა სხვა თავშესაქცევს იშვიათად ნახავს. თუ ახალგაზრდა ან სკოლას დამთავრებს არაბარებს უმაღლესში, ანუ უეჭველი ხომ უნდა იმუშაოს და მიდის ვალდებულია მივიდეს ფეროში, იმიტომ რომ სხვა დასაქმება ალტერნატივა არ არსებობს ზესტაფონში. ეს ტრაფიკოებებით არი ახლა, მაგრამ მაინც აქ დასაქმებაც ისეთი არ არის. თითქმის არ შეცვლილა, რაც იყო ბავშვობაში, ის არის ახაც. სამოციათასიან ქალაქში შობადობა წლიდან წლამდე მცირდება. 2002 წელს აქ 80,000-მდე ადამიანი ცხოვრობდა. უკანასკნელ 15 წელიწადში მოსახლეობის რაოდენობამ თითქმის 20,000-ით იკლო. ჩვენი აკოფნის დროს დესტაფონის კლინიკა ელიტეში ერთი ბავშვი დაიბადა. 1980 წელს მაგალითად დესტაფონის რაიონში დაიბადა 1300 ახალშობილი წელიწადში. შარშან მხოლოდ 750. 900 იყო ხოლმე, 1000 იყო ხოლმე, მაგრამ ეხლა უკვე 600-700-ი დაახლოებით არის უ. ესე იგი სხვაობა ორჯერ ნაკლებია, ხო? თანდათანობით იკლო, ბუნებრივმა ნამატმა რა თქმა უნდა იკლო და დღეს მე ვფიქრობ, რომ უარყოფითია. ანუ ბუნებრივი ნამატი ნიშნავს შვილოსნობის, ანუ დაბადების ახალშობილების რაოდენობას, შობიეროების რაოდენობას და გარდაცვალებასთან შეფარდებას. ბუნებრივი ნამატი პრაქტიკულად აღარ ვარ. მე ანგინეკოლოგი კოტე ბოჭორიშვილი ფეხბურთის ფანია. გულიწყდება, რომ საფეხბურთო ტრადიციების ქალაქში სპორტის ეს სახეობა პოპულარული აღარ არის. ფეხბურთი ბუმი იყო სესტაფონში და ამით ჩვენ წინამდებობას ასე გონგონეს ეს უწოდეთ ისეთ გუნდებს როგორც იყო დინამო თბილისი, სამტრედის ლოკომოტივი და ასე შემდეგ და ეს ქმნის საერთოდ ქვეყანაში ფეხბურთის დონის მომატებას და ხელი ქალაქი იყო აშიტირებული იმით რომ ეს გუნდი იყო ქალაქში. სამწუხაროდ გუნდი დაიშალა და ეხლა ეს გუნდი ასპარეზობს მხოლოდ და მხოლოდ მეხუთე ლიგაში. ახალგაზრდა ბავშვები გვყავს და ვცდილობთ რომ იქნებ რამენაირად ჩვენი ფეხბურთი ისევ ავიდეს მაღალ ლიგებში. ჩრატრის წინ გახსნილი ეს ბაზარი ზესტაფონის მთავარი ღირსშესანიშნაობაა. მიუხედავად დანგრეული გზებისა, დასავლეთ საქართველოში მოწეული პროდუქტი აქ მაინც იყრის თავს. ზეები, შვილო, ზეები, კრუჩი, ზესტაფონში არ მომწყავს. გაჭირება ხა ყველგან კი არ გაზ, მარტო ზესტაფონში კი არ არის, ეს საქართველოში. მე მაგალითად ჩემ ოჯახში დავზადილი თაფლია, ფიჭა, ტურამია, ყველაფერი ჩვენი საკუთარია. დასაქმებული რანაირად ახლა, რაფერ უნდა იყოს დასაქმებული. გამოდიხარ, ვაჭრობ, ვმუშაობ, მიდიხარ სახლში. დასაქმება იმას ნიშნავს, რომ მუდმივი სამსახური გაქვს და ხარ ამაზე დასაქმებული და აქ მუდმივად როგორ უნდა იყოს. ფეროშენადნობთა ქარხნის მეზობლად ცხოვრება ზესტაფონელთა მთავარი სადგივარია. ფეროს მტვერზე ზესტაფონში პირველივე შემხვედრი ჩამოგიგდებს საუბარს. ფერო ანადგურებს ადამიანებს. პირდაპირ ანადგურებს. ბავშვები რა დღეშია, ელემენტარული პირველ რიგში უფასო უნდა ქონდეს, ამათ ჩვენ უნდა ქონდეს უფასო სამედიცინო მომსახურება. ჩვენ ვართ რამის პირველად ისე გუში მაღაზია ქონდეს საუბარი. და ერთმა ჩემი ქვრის კლასელმა თქვა რომ ანუ ბიჭო ფილტრს არ აყენებინო. კიო რაღაცებს ცვლიან, მაგრამ შენ რო იცოდეო, პატარა ფერუები რო არიო, იქ ფილტრი ვაფშე არ არისო. ხო და ანუ ის პატარა დიდი ფეროსო თავი და პატარა ფერუები ისა. აქ რო გამოხვიდოდი, აი ცოტა ხნის წინ, აი სმოგი იდგა. და აი ეს შვებოდი ხოლმე, აი ესე გავაკეთებდი ხოლმე რომ მიდოდა ეკონომიურად, მე სულ კარო ეს რაღაცა საშინელება.
გახსო სკოლაში დიმოუშკას რო უშვებდი ხოლმე პლასმასის საღაზოს რო დავწო ზუსტად ესეთი სუნი რამდენჯერ იდგა კი და ჩემი თანამშრომელი ამბობს პრასო ბოსტანში რო ვკრიფავო აი ესეო ჟელეთი უნდა გავრეცხო ისეთი ნადებია ზედო და ეს ხა შიგნით ვარ შევაო რა ჩამეო მეცნაგიც ფეროშინადნობთა ქარხანა 85 წლის წინ გიორგი ნიკოლაძის მიერ გახსნილი ეს გიგანტი ჭიათურიდან შემოსული მანგანუმის მადნით წელიწადში 230,000 ტონა ფეროშინადნობს აწარმოებს. აი ახლა 3 საათის განმავლობაში ღუმელი იმუშავებს დაახლოებით 8 მეგავატ სიმძლავრეზე და შემდეგ მოხდება ისევე გამოშვება ნადნობისა. ქარხანაში 1750 თანამშრომელია დასაქმებული. წარმოებული პროდუქცია ამერიკის კონტინენტზე, ევროპაში, ესპანეთში, პორტუგალიაში, იტალიაში და დიდ ბრიტანეთში, ასევე რუსეთში გადის. ყოველ 3 საათში ერთხელ ამ ღუმელში 1400 გრადუსზე სილიკონ მანგანუმს გამოადნობენ. წარმოების პროცესში ღუმელიდან გაფრქვეული კვამლით კი ქალაქის უნთქავს. ძალიან სამწუხაროა, რომ ქალაქი და ქარხანა ძალიან მჭიდროდ არის მიბმული ერთმანეთზე ტერიტორიულად. აი სხვა ქარხნები, ვთქვათ, ქალაქის მშენებლობა ისე ვითარდებოდა ქარხნებთან მიმართებაში, რომ არის 10-15 კილომეტრი დაშორება და ჩვენთან ქალაქი პირდაპირ ჩვენი ღობის ძირზე არის მობმული, ასე ვთქვათ. ორივე მწარმოებლურ სამქროს აქვს გაზგამწმენდები, საიდანაც დაახლოებით 120 ტონა მტვერი ყოველდღიურად გამოგვაქვს ჩვენ. ფეროშინადნობთა ქარხნის დირექტორის თქმით, საწარმოში 4 ქურაზე უკვე დამონტაჟდა ფილტრები, რომლებიც გაფრქვეულ ნაწილაკებს იჭერს. 4 ქურაზე ფილტრები ახლაც მონტაჟდება. წლების მანძილზე საწარმოდან გაფრქვეული მტვრის ამგორაზე წელს პოლონურმა კომპანიამ ბალახი დათესა. გუშინ საკმაოდ დიდი ქარიანი ამინდი ჰქონდა და ამტვერება აქედან აღარ მომხდარა, ნოლი იყო ფაქტიურად ამტვერება რა. ავის კაფეებისა და ფეროშინადნობთა ქარხნის ამ ქალაქში 19 მაისს მერს აირჩევენ. თავისი კანდიდატურა 9 პრეტენდენტმა წარადგინა. ვინც არ უნდა გამოიმარჯოს ზესტაფონელების პრობლემების სიმძიმისთვის თვალის გასწორება ნებისმიერს მოუწევს.